სახელი თამამისათამ და ძისათამ და სული საწმინდისათ. ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა სულიერ ცხოვრებაში არის ამაზე ვისაუბრია ჩვენ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ გავახსენოთ ხოლმე საკუთარ თავს ინდივიდუალიზმი რომელსაც სხვადასხვანაირად უწოდებენ ხოლმე, ანუ ეგოიზმი ფაქტობრივად იგივე ინდივიდუალიზმია. ეს ადამიანის თანდაყოლილი თვისება ადამიანის რომელიც ცოდვით დაეცა. გახსოვთ, როდესაც ადამი ღმერთს განუდგება თავის არჩევანს, არასწორად გააკეთებს. ერთ-ერთი რაც დაემართება, გაუცხოვდება იმისგან, ვისაც ცოტა ხნის წინ უწოდა ახლა ჩემი ხორცი ხორცთაგანი და ძვალი ძვალთაგანი, ანუ თავისი ცოლისგან. ეს გაუცხოვება სიმბოლურად გამოხატულია იმით, რომ ერთმანეთის სხვენია და ლეღვის ფოთლის შესამოსელს იკერავენ, იკეთებენ. ეს სიმბოლური სახეა, რომელიც ნიშნავს გაუცხოვებას საკუთარ თავთანაც, საკუთარ თავთანაც გაუცხოვდა ადამიანი და ესე იგი გაუცხოვდა იმისგან, ვინც მისი სხეულის ნაწილია, მისი ბუნების ნაწილია. და ეს არის ერთ-ერთი ნიშანი სწორედ იმისა, რომ ადამიანი გამოიკეტა თავის ინდივიდუალიზმში, რომელიც სიამაყის წყაროა, სიამაყის ერთ-ერთი ნაყოფია, იმიტომ რომ დემონური მარცვალი ჩაუვარდა გულში, როცა ის ეშმაკს უჯერებს, ფაქტობრივად ღვთისნების უარყოფის გამო იგი ეშმაკის ნებას ემორჩილება და პირიქით, და ამიტომ ერთ-ერთი თვისება დემონური მდგომარეობის, ერთ-ერთი გამოვლინება დემონური მდგომარეობისა სწორედ სიამაყეა, რომელიც საკუთარ თავში ჩაკეტილობას ნიშნავს. და ეს ინდივიდუალიზმი, ეგოიზმი, სიამაყე, როგორც გვქნებათ, ისე დავარქვათ, ეს ადამიანის ჩვეული ბუნება გახდა და ამით ცხოვრობს ადამიანი. ამიტომ არ არის შემთხვევითი, რომ პირველივე შურით აღივსება. რა არის ეს შური? სწორედ ეს ინდივიდუალიზმი, როგორ ესე იგი იმის შეიწირა, აბელის და ჩემი არ შეიწირა და შურით აღივსო და ძმა მოკლა. რატომ ადამ და ევას არ დაემართათ? ჩვენ ახლა არ ვიცით, ბიბლია არ გუყვება თქვათ, ადამ და ევას თუ რამე შეემთხვათ, როცა ისინი აღმოჩნდნენ ამ სამყაროში ტყავის სამოსლით. იმიტომ რომ ეს ინდივიდუალიზმი, გაუცხოვება საკუთარ თავთან და ერთმანეთთან, ერთგვარად დაიბეჭდა სწორედ აი ტყავის სამოსელომის საღმერთმა, ანუ ის ბუნება, რომელიც ცხოველსაც აქვს. ადამ და ევას შემთხვევაში ჩვენ ვერ ხედავთ და ალბათ არც იქნებოდა რამე განსაკუთრებული ცუდი, გარდა იმისა, რომ ისინი იწყებდნენ იმის კეთებას, რას უნდა გაეკეთებინათ სამოთხეში და არ გააკეთეს შინაგან სრულყოფილებას, და ოღონდ შინაგანის სრულყოფილება იყო უკვე მტკივნეული და არა ისეთი, როგორც სამოთხეში იყო შემოქმედებითი პროცესი, ხოლო სამოთხიდან განდევნის შემდგომ ეს იყო ძალიან მტკივნეული, რომელსაც სინანული ჰქვია. სინანული მტკივნეული პროცესია, იმიტომ რომ სინანული ნიშნავს ამასოფლის დინარების წინააღმდეგ, საკუთარი ტყავის სამოსლის წინააღმდეგ სვლას ნიშნავს, და შესაბამისად ეს, რა თქმა უნდა, მტკივნეული პროცესია. ეს იწვევს სინანული თავისთავში მოიცავს მეტამორფოზა ეს, მაგრამ ეს მეტამორფოზა ღვთისაკენ გულმხურვალე სწრაფასაც მოიცავს, მაგრამ ამავე დროს ამ ღმერთთან მიახლების შეუძლებლობიდან გამომდინარე საკუთარი ბუნების წინააღმდეგობის გაწევიდან გამომდინარე მოიცავს ტკივილს და გლოვარებას, ცრემლს და ასე შემდეგ. ამიტომ წმინდა მამები ესე განმარტავენ ხოლმე: ადამის ცრემლი, აი ადამის ტირილი, ადამის გლოვა უფრო სწორედ. აი ადამმა იცხოვა თითქმის 1000 წელიწადი, მთელი მის ცხოვრება იყო გლოვა. ეს ლოგიკურია, იმიტომ რომ ყველა, მაგრამ მან ძალიან კარგად იცოდა რა დაკარგა. ადამიანი, რომლის გულსაც ღმერთი შეეხება და მერე ეს ღმერთი ჩვენგან მიდის, ჩვენ მერე ვგლოვობთ, და სილვან ათონელის მთელი წერილები ეგლოვაა, ხო, როგორც ცრემლით ეძებს ის უფალს, რომელთან ერთობის გამოცდილებას მას აქვს, და წარმოგიდგეთ, და ეს ძალიან ბევრ წმინდა მამასთან არის ესე.
განსაკუთრებულად პოეტურად აღწერს და მისტიკურად ამას ვიმონ ახალი ღვთისმეტყველი და ნუ ყოველწმინდას აქვს ეს. მაგრამ აი ადამს განსაკუთრებული მდგომარეობა ექნებოდა, იმიტომ რომ კიდევ მეორე ყველაზე მეტად ადამა იცოდა რა და კარგა და შესაბამისად მას უბრალოდ არანერი სურვილი არ ექნებოდა, რომ მისი გონება წამით მაინც ღმერთს მოწყვეტილიყო და აი ეს ადამის მგლოვარება, რომელიც 900 წელზე მეც გასტანს, ხო? ადამის მგლოვარება. არის ეს ჯანსაღი მდგომარეობა ქრისტიანისა, რომელსაც ჩვენ საკუთარ თავში დაყუდებას, მყუდროებას, საკუთარ თავში მდგომარებას ისიქაზმს უწოდებ. და ეს არის ადამი ჩაკეტილი იქნებოდა თავის თავში და ესე იგი სულ ექნებოდა ეს განცდა, რომ რა დაკარგა და მთელი ცხოვრება მგლოვარებს. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ უკვე მის შვილს კაენს ეს გამოცდილება არ აქვს. Ну აბელის ცოტა სხვა შემთხვევაა, თუმცა აბელი მოკვდა, მერე სეითი ჩდება, თქვათ, აბელს მსგავს სეითი. Ну კიდე მრავალი შვილი ყავს, ეხლა იქ სწავლება ბიბლიური, რომ ადამიანებს ბუნებრივია ბევრი შვილი ეყოლებოდა, მაგრამ აქ აქცენტებია დასმული რამდენიმე ადამიანზე, რომლებმაც განსაკუთრებული როლი შეასრულეს კაცობრიობის ისტორიაში, ამ ისტორიის დასაწყისშივე. კაენი ქმნის იმ ცივილიზაციას, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ, ანუ ცივილიზაცია არ არის ადამიანი, ეს არის მეცნიერება და კულტურა. კაენის ცივილიზაციაში იქმნება მეცნიერებას და კულტურას, როგორც ალტერნატივა სულიერი ცხოვრების, ეს ბიბლიაში კარგად ჩანს, იმიტომ რომ ადამიანი თლათ არ გაპირუტყდეს და თლათ არ დეგრადირდეს. ხო, თლათ ცხოველად არ იქცეს და ეშმაკად არ იქცეს, ამიტომ ღვთის განგებულებით სწორედ კაენის ცივილიზაციაში მეცნიერება და კულტურა იქნება. მაგრამ მეცნიერება და კულტურა ამავე დროს ხელს უწყობს კიდევ უფრო მეტად ხელს უწყობს აი ინდივიდუალიზმს, იმიტომ რომ მე ვარ ხელოვანი და მე ვარ მეცნიერი, მე ვარ შემოქმედი, მე ვაკეთებ და გარკვეულწილად ეს ჩვენ ვიცით მაგალითები, როგორი ცოტა რთული ხასიათების არიან ხოლმე ხელოვანი ადამიანები ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ თავის განსაკუთრებულობას გძნობენ კიდევაც, იმიტომ რომ ნუ აი ესეთი ნიჭი აქვთ და შესაბამისად ეს კიდევ უფრო კეტავს მათ ინდივიდუალიზმში. ეს ბუნებრივი მდგომარეობა ადამიანისა. ადამიანს ვერ განიკითხავ იმის გამო, რომ ეს ინდივიდუალისტია. ხო, ახლა ამაზე კაენთან დაკავშირებით, მე ბიბლიაშივია, როგორ სეთის ცივილიზაცია, ანუ თეოკრატული ცივილიზაცია, რომელსაც ღმერთის მეტი არაფერი არ აინტერესებს, აი პირდაპირ ზეცას არიან, ზეცას უყურებენ, მაგრამ მე ხდება მათი აღრევა და ფაქტობრივად თითოეულ ჩვენგანში კაენის სისხლი ჩვეულებრივად არსებობს. თუმცა ეს იგივე ადამის სისხლია და ესეც არ უნდა, ეს კაენის სისხლი პირობითად ვამბობთ, რომ კაენმა ჩაედინა მკვლელობა, თორე ჩვენ იგივე ადამის სისხლია ცოდვით დაცემული, ადამისგან მიიღო მემკვიდრეობით ის ბუნება, რამაც მერე ძმა მოაკვლეინა. ესე იგი, ეს ბუნებრივი მდგომარეობა არის ადამიანისათვის და ვერავის ვერ განვიკითხავთ, რომ ინდივიდუალიზმით, ეგოიზმით აღბეჭდილია, იმიტომ რომ თითოეული ჩვენგანი ასეთია. მაგრამ აი სულიერ ცხოვრებაში უნდა ვეცადოთ, რომ ის ჩვენ არ შემოყვეს და სულიერ ცხოვრებაში უნდა ვეცადოთ, რომ მისგან გამთავისუფლდეთ. როგორ თავისუფლდებით სულიერ ცხოვრებაში მისგან? ადამიანს ამის რესურსი არ აქვს, იმიტომ რომ ადამიანი ეგეთია და მას სხვა რაიმე შესაძლებლობა, რომ აქედან ამოვიდეს ამ ინდივიდუალიზმის ამ სალტედან, ამ სფეროდან, რომელსაც ჩაკეტილია ძალიან მყარად, მას არ შეუძლია, ეს როგორც ადამიანს არ შეუძლია სამყაროს გარღვევა. მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ადამიანი უბრალოდ ქმნილება არ არის, ადამიანი თეოლოგიური არსება, ანუ მასში არის რაღაც ისეთი, რომელიც მას ღმერთთან აკავშირებს, ამიტომ ადამიანს აქვს შესაძლებლობა, შანსი, რომ თქვა ეს სიტყვა, ხო, შანსი აქვს იმისა, რომ ამ მდგომარეობიდან გამოვიდეს, როგორ რა თქმა უნდა, რა თავისი ძალები და რესურსი და აი ამ შესაძლებლობას ხელიდან არ უშვებს, მოდი ესე ვთქვა, თავად ღმერთი და რო ხედავს, რომ ადამიანს უჭირს წინასწარმეტყველების მიერ, წინასწარმეტყველს ხო უგზავნის ადამიანებს და წინასწარმეტყველნი ეუბნებიან თუ როგორ იცხოვრონ, მაგრამ ადამიანებს უჭირთ, ვერ ცნობენ. აი ბიბლიაში კითხულობთ, ყველა წინასწარმეტყველს სერიოზული პრობლემა ჰქონდა ადამიანებისაგან, იმ ადამიანებისაგან, ვისთანაც გამოგზავნილები არიან, უმრავლესი მათგანი უბრალოდ მოკლეს. ყველა თითქმის, აი რამდენიმე შემთხვევის გარდა, თითქმის ყველა მოკლეს.
ეს არის რეალობა. Მაგრამ ღმერთი მაინც აგზავნის და მიუხედავად იმისა, რომ წინასწარმეტყველებს კლავენ, მერე რაღაცას ფიქრობენ, ცოტათი აი ჩვენ რო ილია ჭავჭავაძე მოვკალით, მე დარწმუნებული ვარ, რომ ბოლომდე არ აქვს გააზრებული რა გავაკეთეთ ქართველებს, მაგრამ ნუ ცოტათი მაინც გული გვტკივა, ცოტათი მაინც პატივს მივაგებ, ცოტათი მაინც ფიქრობ, ცოტათი ზედაპირულად. იმიტომ რომ ილია ჩვენთვის წინასწარმეტყველია. Zustat isetive წინასწარმეტყველი თითქმის ალბათ როგორ ძველი აქვს წინასწარმეტყველი წინასწარმეტყველები იყვნენ და ზუსტად ისე მოვაკეცეთ როგორც ისინი ექცეოდნენ მაგრამ მე მოდის თვითონ მოდის ხა თვითონ რატომ მოდის თვითონ ეს ხო საიდუმლოა მისტიკა მაგრამ აი გახსოვთ сахарებაში როა იგავი ბოროტმევე ნახეებზე ესე იგი მევენახის პატრონი წავა და მე მსახურებს დაუტოვებს რომ დაამუშავონ და პერიოდულად უგზავნის თავის მსახურებს და ზოგს ცემენ გააგდებენ ზოგს მოკლავენ და მოკლა და მე იფიქრა რომ ჩემ შულს გავაგზავნე ეს იგავური სახეა ეგები იმის მაინც შერცხვეთ რომ აი მსახურს რო ვაგზავნე არ უსმენ და ჩემი შვილის მაინც შერცხვეთ და შვილს აგზავნის და აა შვილი მოვიდაო და მოდი ეხლა ეს მოუკლათო და თელი ეს მემკვიდრიაო ესო იმისიო და ამიტომ უკვე ეს ნამდვილად ჩვენ დაგვრჩებაო გაიყვანენ ვენახის გარეთ და კლავენ. ეს წინასწარმეტყველური სახეა, რასაც მე უფალს გაუკეთებენ ვენახის გარეთ, ანუ იერუსალიმის გარეთ გაიყვანენ და მოკლავენ. რომ ჩვენ დაგვრჩეს, არ გვინდა ღმერთი ჩვენ გვინდა ჩვენი თავის პატრონი ვიყოთ. აი ეს გააკეთეს და ეს ძალიან ღრმა ჩანაფიქრია ღვთისა, რომ ესე იგი ამით ბოლომდე მოხდა ლუსტრაცია ადამიანისა, აი ესეთები ვართ და ზოგიერთში ეგება მართლა ამან გამოიწვიოს რაღაც მეტამორფოზა, ჭეშმარიტი მეტამორფოზის დასაწყისი, სინანული ზოგიერთში მართლა გამოიწვია, მართლა ჩვენ ვიცით რომ უკვე ჯვარმცმელთა შორის უკვე გულში იბრაგუნებენ ხელს და ნანობენ, ეს რა ვქენითო, იქვე ის ასისტავი რომაელი, რომელიც შუბსაც უგმირავს და ერთ-ერთი ესე იგი ერთ-ერთი მონაწილია უფლის დასჯისა, ის შეინანებს და მერე ვიცით რომ ის ჩვენ წმინდანი ხდება და მოწამე ხდება ქრისტესათვის, ანუ უკვე რაღაც პროცესი იწყება როგორც კი ქრისტე ყდება. თუმცა გარეგნულად თითქოს დიდი არაფერი, ხო? ანუ მოყდა იქ იყო დაბნელდა, ხა დაბნელდა მერე რომ დაბნელდა, მიწაიზურა, ბუნებრივი მოვლენას მიაწერდნენ ამას ჩვეულებრივად, მაგრამ არა, რაღაცა ხდება ადამიანებში განსაკუთრებული, რომელიც ასევე საიდუმლოა ჩვენთვის და იწყება რაღაც პროცესი, რომელიც გაგრძელდება სულიწმინდა ღმერთის გარდამოსვლით და პეტრეს პირველსავე ქადაგების მერე 3000 კაცი ინათლება. 3000 კაცი და პეტრეს ქადაგება ადრეც მითხოვს ეს წერია საქმე მოციქულთაში, არაფერი განსაკუთრებული. ებრაელებს ახსენებს მათ ისტორიას და წინასწარმეტყველებას, რომ უნდა მოსულიყო უფალი. ამას ახსენებს, მეტი არაფერი, რაც მათ ისედაც იცოდნენ. მაგრამ აი ამ უბრალო ქადაგება საოცარი ნაყოფი გამოიყო. 3000 კაცი მოიქცა, მათ შორის რა თქმა უნდა მრავალი ისეთი, რომლებიც ყვიროდნენ ჯვარსაცუ ეგ. აი ესეთი რამ, ანუ რაღაც საოცრება ხდება და ნუ ვიცით რომ 3 საუკუნის მერ და 3 საუკუნე მაშინდელი კომუნიკაციის პირობებში არ არის დიდი დრო, მე მინა გაგახსენოთ რომ თბილისის 3 საუკუნეზე მეტი იყო არაბების ხელში და მე დავით აღმაშენებელი ძალიან დიდხანს ითმენდა ამას, ანუ ეგ არ არის ის დრო, ძველი დრო, ძველი მასშტაბი, დღეს კი, მაგრამ მაშინ არა. ამიტომ 3 საუკუნეში მოხდა საოცრება. რომის გოროზი იმპერია, გოროზი იმპერატორის მეთაურობით ქეთს უდრექს იმას, ვისაც 3 საუკუნის განმავლობაში ზიზღით დევნიდნენ ზულდად და უცებ ქეთს უდრექს, საოცრება მოხდა. და აი უფლის მოსულის ღმერთის ადამიანად მოსულის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი სწორედ ადამიანის ინდივიდუალიზმისგან განთავისუფლება იყო. აი ამ საშნელი, აი ამ დემონური მდგომარეობიდან, რომელიც ადამიანის პიროვნულობას აღჩობს და კეტავს. იმას, ვინც ისეთი თავისუფალია პოტენციაში, რომელიც ამ სამყაროში არ ეტევა. ადამიანი თავის პოტენციით თავისუფლება რო ქვია, ამ სამყაროში ვერ ეტევა. ამიტომ შეუძლია მას ღმერთთან ყოფნა. ღონეს პოტენციაშია, მაგრამ ინდივიდუალიზმი ამ დიდებულებას, აი ამ წყდიაში აქცევს. ეგოიზმის წყდიაში აქცევს და
ამისგან გასათავისუფლებლად მოვიდა. მოვიდა და მოგვიტანა ცოდნა ყოვლადწმინდა სამება ღმერთის შესახებ, რომელიც კაცობრიობამ არ იცოდა. მოგვიტანა ცოდნა იმის შესახებ, რომ ღმერთს სხვადასხვა თვისებები აქვს. Ღმერთს თვისებები აქვს, იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ ვერ გავიკეთებთ ღმერთი როგორია და ერთ-ერთი თვისება ღმერთის ეს არის მორჩილება. მორჩილება უცნაური რაღაცაა. Бам, ესე იგი, ყოვლადწმიდა სამების პირები ერთმანეს ემორჩილებიან და ეს მეზე ვლინდება ჩანს мама როგორი ძე როგორი ემორჩილება, ესე იგი, мама სულიწმინდა ღმერთი როგორი ემორჩილება, ესე იგი, мамас ადამიანი ამას ვერ იგებს. ხშირად მორჩილებას აღიქვავენ ძე ღმერთის იერარქიაში დაქვემდება ძე ღმერთის იერარქიაში მყოფობას მეორე საფეხურზე, რადგან მამას ემორჩილება. ავიწყდებათ რა, რომ მორჩილება სინამდვილეში ღირსებაა და არა სისუსტე. მაგალითად ორი მეგობარი როა, ხო, ერთი რომ მეორეს ემორჩილება, თქვათ, როცა ის რაღაცას თხოვს. ეს ამ მორჩილი მეგობრის სისუსტეა თუ ღირსებაა? ჩვენ ტვინის არასწორად გვაქვს მოწყობილი, ხშირ შემთხვევაში ვერასწორად ვერ ვფიქრობთ. Da ჩვენში ეს სიამაყე და ეს ეგოიზმი ისე მართავს ჩვენ ქვეცნობიერს, რომ ხანდახან აშკარას იკეთებს და ვერ ვამჩნევ და ვერ ვხედავთ და აი ეს მორჩილება არის გახსნილობა იმის წინაშე, ვინც გიყვარს და სწორედ ერთ-ერთი აუცილებელი პირობა გახსნილი იყო მოყვას წინაშე არის სწორედ ინდივიდუალიზმის ჩარჩოებიდან გამოსვლა. Da საბოლოო ჯამში ქრისტე არსებს ეკლესიას. აი ისე კონტექსტში ამბობს. მე დავაარსებ ჩემ ეკლესიას. ამას როგორ ამბობს? იცით რომ აი განცდა გაქვს რომ იმიტომ მოვიდა რომ ეკლესია დაეარსებინა. Da სწორედ არის, იმიტომ რომ ეკლესიას თუ არ დაარსებ და 2000 წლის წინ ისტორიას ჩაკარგული მოვლენა იქნებოდა ღმერთის განკაცება, მაგრამ მოვიდა ეკლესია დაარსა როგორც თავის სხეული და თავისი თავი განუკუთვნა ამ სხეულს თავად, ანუ თავია ქრისტე და ჩვენ სხეული ვართ. Da ამიტომაც ესე იგი პავლე მოციქული ამბობს რომ ჩვენ პოტენციაში უკვე ზეცაში ვართ, იმიტომ რომ ჩვენი თავი ზეცაში ამაღლდა უკვე. ეს არის და მაგრამ რა არის ეკლესია? ეკლესია არის ევქარისტიული ცხოვრება, ევქარისტიული მსახურება პირველ რიგში, ევქარისტია მოდი ესე ვთქვათ, როცა ჩვენ ვეზიარებით ქრისტეს სისხლს და ხორცს და ეხლა დღესაც წავიკითხეთ საიდუმლო ლოცვებში ჩვენ ერთი პურისა და ერთი ბარძიმის მიმღებელნი უერთდებით ერთმანეთს და უერთდებით ღმერთს და ვეზიარებით რომ ესე იგი ქრისტე იყოს ჩვენს გულში დამკვიდრებული. ანუ ერთნი ხდებით და ჩვენ ეკლესია გვაძლევს შესაძლებლობას რომ ჩვენში მოხდეს ის რაც დაირღვა სამოთხეში. რა თქმა უნდა ეს წესრებითი საქმეა, ბოლომდე რეალიზებული ეს არ იქნება ჩვენთან ჯერჯერობით, ეს ბოლომდე რეალიზებული იქნება როცა უფალი დაბრუნდება დიდებით და როცა დაბრუნდება დიდებით, მაშინ გაირკვევა ვინ აღასრულა რეალურად, ვისში მოხდა ეს ნამდვილი ფერისცვალება და ვისში არ მოხდა, გარეგნულად ჩვენ ეს არ გვეტყობა, მაგრამ არსობრივად ეკლესია არის სწორედ ამ ინდივიდუალიზმის, ეგოიზმისგან განთავისუფლება. ევქარისტიის გარეშე ეს არ ხდება. ევქარისტიის გარეშე არ ხდება, ანუ ზიარების გარეშე ეს არ ხდება და ამიტომაც ჩვენ რომ აქ მოვდივართ აი ეს მეუბნებთ კი რელიგიურ ადამიანს, მორწმუნე ადამიანს, რომ ასევე რო უჭის ინდივიდუალიზმის საზღვრების გარღვევა. ეს ახალმოსულებს ძალიან მაგრად ეტყობათ ხოლმე და ხშირად ადამიანებს, რომლებსაც გარკვეული გამოცდილება აქვთ ეკლესიური ცხოვრებისა, მაგრამ ამაზე თუ არ უფიქრია და ეს თუ არ იცის, შეიძლება ისევ თავის ინდივიდუალიზმში იყოს ჩაკირული და ვერაცნობიერებდეს სად იმყოფება. ეკლესიაში მყოფობა ნიშნავს, რომ თანამშრომლობ, ანუ თანამშრომლობ ღმერთთან საკუთარი ინდივიდუალიზმის ჩარჩოებიდან რომ გამოხვიდე და შეუძლებელია ევქარისტიული ცხოვრების გარეშე. ევქარისტიული ცხოვრება უნდა იყოს ინტენსიური და არაიშვიათი. მრავალი თქვენგანს უკვე აქვს ამის გამოცდილება, რომ რაც თქვენი ევქარისტიული ცხოვრება ინტენსიური გახდა, თქვენი შინაგანი მდგომარეობა აუცილებლად უნდა შეცვლილიყო. მე არ ვამბობ უკეთესობისკენ, უბრალოდ მოცემულობაა ესეთი. მოცემულობა ესეთი და უნდა შეცრულიყო და ეს ერთ-ერთი ნიშანი, ერთ-ერთი ამცრულების ერთ-ერთი მიზეზი არის რომ ადამიანის ინდივიდუალიზმის ეს რაღაც ეს ნაჭუჭი ნელელა სუსტება და იშლება და იმტრევა. ამიტომ ჩვენი აქ ყოფნის უმთავრესი მიზანი არის ესე იგი ღმერთთან ერთობა და ერთმანერთან ერთობა და ღმერთთან ერთობას და ერთმანერთან ერთობას შეუძლებელი არის ინდივიდუალიზმისგან განთავისუფლების გარეშე.
და ახალმოსულ ადამიანებს, რომლებსაც ეს ინდივიდუალიზმი ნორმად მიაჩნიათ, შემოდიან ეკლესიის წიაღში და თუ კიდევ მეორე არ ითანამშრომლეს, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ღმერთთან ამ მიმართულებით, ისევ თავის ინდივიდუალებში ჩაკეტილები რჩებიან და ვერაცნობიერებენ სად იმყოფებიან, რასაკეთებენ, რისთვის არიან და ბოლომდე თავისი პირადი მიზნებისათვის იმყოფებიან ეკლესიაში. ეს პირადი მიზანი შეიძლება იყოს ამ ქვეყნიური პრობლემების მოგვარება ღმერთით, მათ შორის ზიარებითაც და მეორე თავისი პირადი სულიერი პრობლემების მოგვარება, რომ უნდა სიმშვიდე, რომ უნდა კეთილდღეობა, რომ უნდა სიწმინდე, რომ უნდა ვნებებისაგან განთავისუფლება, გესმით, რომ უნდა რომ ცხონდეს. რა ჩამოვთვალე ცუდი? მინდა რომ ოჯახის წევრების კარგად ყოფდეს, შეერი არ ვიყოთ და ისიც მინდა რომ სიმშვიდეს ჰქონდეს, სიწმინდეს ჰქონდეს, ვნებების დავამარცხო, ესე იგი ვცხონდე კიდევაც. და რა არის ამაში ცუდი? ამაში ცუდი თავისთავად არაფერია, მაგრამ როდესაც მხოლოდ ამით მოვდივარ, არაფრით არ განსხვავდები ჩვეულებრივი ანგარებიანი ადამიანისაგან. ჩვენ კიდევ ვიმეორებ, ეს ყველაფერი ეს ინდივიდუალური ღმერთი ამას გაძლევს ისედაც. აი უფალი ამბობს, რომ ეს ყველაფერი მამამ რაც შენ გჭირდება, რაც გჭირდება შენ, მამამ ისედაც იცის, თხოვნაც აჭირდება. ჩვენი სულმოკლეობით ვართ, რომ აი რაღაცას ვთხოვთ ხოლმე ღმერთს, თორე სინამდვილეში იესოს სახელის მოხმობა იმ ტკივილიან გულში, რომელიც ვტკივა ჩვენ სხვადასხვა მიზეზების გამო, აი ვტკივა, აი ვიღაცა ჩემი ახლობელიც უნდათ არის. მე მტკივა, ბუნებრივია, როგორ შეიძლება არ ტკიოდეს, ხო? და შენ მოუხმობ იესოს, მოუხმობ. არ არის საჭირო თხოვნა, იცი, განმიკურნე, მომირჩინე, არ არის ამის. ჩვენ ვაკეთებთ, მაგრამ ეს ჩვენი ცირად მორწმუნეობის შედეგია. ძირითადად ჩვენი ლოცვითი მთავარი მიზანი არის, რომ უფალი შემოუშვა. და ჩვენ როცა უფალი შემოდის, რაღა თხოვნა უნდა ამ ტკივილიან გულში არ შემოდის? ხო ესეა. ხო და აი ამიტომ ადამიანი, რომელიც აი ესე შემოდის აქ თავისი პრობლემებით, უნდა გახსოვდეს, რომ უფალმა ყველაფერი იცის, ჩვენ რა პრობლემა გვაქვს. და ნახეთ, როგორ ამბობს უფალი, სასუფეველი ეძებ. შენ ეძებო სასუფეველი, აქ რომ მოდიხარ. და ყველაფერი დანარჩენი ამ სასუფეველის ზიებას თან მოყვება. ღმერთი ამ ყველაფერს გაძლევს, რაც შენ გჭირდება. თუ შენ სასუფეველს უანგაროდ ეძებს და რა არის სასუფეველი? სასუფეველი არის ზეცის მოქალაქეობა. ზეცის მოქალაქეობა, ანუ ერთობაში შემოსვლის სურვილი, ანუ ჩვენი მთავარი მიზანი ამ ერთობაში ყოფნა არის. ერთობაში ყოფნა. ჩვენ პირველ საფეხურზე ვდგავართ, ღვთის სამეფოსი, მეფე იესო ქრისტეა. ამ ერთობაში ყოფნა, ოღონ ეს ერთობა უცნაურად რეალიზდება. თითქოს აქ, მაგრამ რეალურად გულში. თითქოს გარეთ, მაგრამ სინამდვილეში შიგნით. სინამდვილეში შიგნით. ამიტომ აი უფალი ამბობს, სასუფეველი, ნახეთ, ორაზროვნად ამბობს, სასუფეველი თქვენ შორის არის. თქვენ შორის ორნაირად განმარტავენ. ესე იგი ის, რომ აი ჩვენ აქ ვართ, აქ არის სამეფო, ამავე დროს თქვენ შორის მეორენაირადაც განიმარტება შიგნით, ანუ ჩემში. ეს მართლაც ესეა, აქაც და აქაც. ესეც მისტიკაა, ამის ბოლომდე რაციონალიზაცია არ ხდება. მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე აქ მოვდივარ სამეფოს მოქალაქეობისათვის. ჩვენ ზეცის მოქალაქენი ვართ. ჩვენ აქ სამყოფელი არ აგვაქვს. ჩემი აქ პირადი ყველაფერი, მათ შორის სულიერი რაღაც პრობლემებიც, ყველაფერი აქ დარჩება. ეს მთავარი არის ის, რომ ღმერთთან ვიყოთ და ღმერთთან ყოფნა შეუძლებელია, თუ ერთად არ ვიქნებით. აი ეს არის. ადამიანი, რომელიც ამას ვერაცნობიერებს, ადამიანი მოდის თავისი, როგორც გითხარით, პირადი ინდივიდუალური მიზნებით და როგორც წესი ესეთი ადამიანი ვერ ვითარდება სულიერად. გადის წლები და მის სულიერ ცხოვრებაში არაფერი ხდება. ზიარება მასში არაფერს არ ახდენს. პლუს ამას ემატება, რომ ცლოცულობდეს. ესეთი თითქმის არავინ არ ლოცულობს გონების მიერ ლოცვას საკუთარ თავში, მაგრამ რომ ლოცულობდეს, ესეც შეიძლება ინდივიდუალიზმის მსახურებად იქცეს და რეალობა ასეთია, რომ ადამიანები ეკლესიაში არიან, მაგრამ რეალურად არ იცლებიან. კვლავ ეგოისტებად და საკუთარი თავის მაამებლებად ვრჩებით და საკუთარი ინტერესები გვამოძრავებს მხოლოდ, როდესაც აქ მოვდივართ. ეს იმდენად სერიოზული პრობლემაა, რომ აი მოციქულებსაც ჭირთ ეს. აი დღეს ჩვენ წავიკითხეთ, წარმოიდგინეთ უფალი რაზე საუბრობს. უფალი საუბრობს და ამბობს, რომ მე, ესე იგი, დამიჭერენ
შეურაცხყოფას მომაყენებენ თან ვინ ელიტა მაშინდელი საზოგადოების სასულიერო პირები თეოლოგიაში განსწავლულები განათლებულები და წარმართებს გადასცემენ ჩემ თავს და მე მომკლავენ მაგრამ სანამ მომკლავენ საშინლად ტანჯავენ შეურაცხყოფენ მაფუთხებენ მცემენ მომკლავენ და მე რე იქ ამბობს მესამე დღეს აღვდგები და ახლა ეს მოციქულები რომლებიც აი ესე შეხურებდნენ უფალს და მისი ყოველი სიტყვა ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათთვის წესით ეს სიტყვები არის შოკის მომგვრელი მით უმეტეს აი მაგალითად როცა ამბობს გავს რაღაცას პეტრე გახსოვთ ეტყვის რომ არა ეგ არ მოხდესო რომ შენ მოკლან და რას ამბობო და ასე შემდეგ ანუ ეს ერთგვარი და იციან იქ სხვა დროს არის რომ იქით არ შეიძლება წასვლა ჩვენ გვდევნიან და თომა იტყვის რომ გავყვეთ ბოლომდე და ჩვენს მოუყვდეთ მასთან და ანუ უფალსო საშიშროება ემუქრებოდა ეს მაგ ძალიან კარგად იციან და კიდევ ერთხელ უფლის ეს გამეორება თან უფალი ამას ხშირად ხო არის მეორებს ესე იგი უფლის ამის სიტყვების გამეორება წესით უნდა დაეზაფრა მოწაფეები რომ რაღაცა ხდება მის უმეტეს როცა ამბობს რომ მე აღვდგები ეს კიდე კითხვის ნიშნები დასმულიყო რას ნიშნავს ეს აღვდგები ამის სანაცვლოდ ძალიან დიდებული მოციქულები იოანე და იაკობი მიდიან და ეუბნებიან რომ რაღაც სათხოვარი გვაქო აი ამის სანაცვლოდ ამას ამბობს უფალი და ეუბნებიან რომ რაღაც გზაზე მიდიან სათხოვარი გვაქო და რა სათხოვარი და სხვა מחარებელი ამბობს რომ დედაცმილა ეთყობა იქ ყოველთვის მარტო მოციქულები არ დაყვებოდნენ სხვების დაყვებოდნენ მათ შორის მენასასხებლე დედების და იაკობის და იოანეს დედაც იქ იყო და დედასთან ერთად მოილაპარაკეს და დედაც მივიდა საქმის ჩასაწყობად თან სასაცილო სიუჟეტია მაგრამ ესეა და რა გინდათ უფალი ეუბნება და აი შე რო გამეფთები ერთი შენს მარჯვნივ დავждდებით მეორე შენს მარცხნივ დავждდები ხო და უფალი ეუბნება რომ თქვენ იტვირთავთ იმას რაც მე უნდა ვიტვირთო. კი, როგორ არ ვიტვირთავთ? პასუხი ესეთია. აზე არ არიან რას ამბობენ. ოღონ იმდენად უნდათ რომ ესე იგი მასთან ერთად იმეფონ პირველი ვეზირები გახდნენ თუ რა ქვია მინისტრები რაღაც ესეთი. რომ არაფერს არ უყურებენ. მოტივირებულები არიან რა თქმა უნდა უფლის სიყვარულითა ძალიან უყვართ. იოანეს ხო განსაკუთრებულად უყვარდა და იაკობი პირველი მოწამეა ხო მოციქულთა შორის. ანუ მათ მართლა უყვართ უფალი. ოღონ ეს სიყვარული ძალიან ადამიანური და ბოლომდე ვერაცნობიერებენ რასთან აქვს საქმე, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ უფალი მათ გამორჩეულად უყვართ. შეიძლება თქვას, აი პეტრეს უყვარს და იოანეს და რაღაც აი რაღაც გამორჩეული სიყვარული აქვს, ხო? იგივე იოანეს უფლის მიმართ და ერთ-ერთი ერთადერთი მოციქულია, რომელიც ბოლომდე გაყვადა ჯვართან იდგა მიუხედავად ამისა. ეს ინდივიდუალიზმი ქრისტესთან არის და მაინც თავის თავზე ფიქრობს, როგორ გახდება პირველი ვეზირი, ეს იმდენად ძლიერია, რომ იმ სიტყვებსაც კი უქარწყლებს, უფალი ამბობს, რომ მე მაფურთხებენ და ამას იზავენ, ამას იზავენ, მე აღვდგები, ანა იმით მაინც დაინტერესდეს, ანა მან შეაძრწუნოს. იმდენად საკუთარი ინდივიდუალიზმით დაკავებული არის იოანე და იაკობი. ოჯახის წევრიც კი ჩართეს ამ საქმეში. ხედავთ, ანუ ეს ატომწერია სახარებაში. იმიტომ რომ ეს საშიშრობა ყველას გვაქვს, ჩვენ მოვდივართ ჩვენი ინტერესებისათვის. ეგოიზმის, ანუ თითქოს იმიტომ მოვდივართ, რომ ქრისტიანები უნდა ვიყო და სინამდვილეში ჩვენს ეგოიზმს და პატივმოყვარეობას და ასე ანგარებას ვასხავთ, ესე იგი, უსხავთ წყალს. შეიძლება ეს დაგვემართოს, ამიტომ ეს გაცნობიერებული უნდა ქონდეს. და მე უფალი ეუბნება, რომ კი ბატონო, თქვენ ხედავ მე თქვენ სიყვარულს, აი როგორ ცოტა განვავცოთ. ხედავ მე თქვენ სიყვარულს, ერთგულებას, მზათა ხართ რომ იტვირთოთ ის, რასაც მე ვიტვირთავ, ანუ მოკვდეთ კიდევაც ჩემთვის, ჩემი ერთგულებისათვის, მაგრამ ვინ დაждდება მარჯვნივ თუ მარცხნივ, ეს ჩემ ხელში არ არის. მამები ძალიან საინტერესო ამბობენ, რას ნიშნავს მის აბავის ხელშია, ხო? რატო ამბობს ამას? უფალი ამით მიანიშნებს მათ და ჩვენს მიგვანიშნებს რომ ერთია შენ რას გააკეთებ და რისთვის ახარ მზად და მეორეა ის შენი შინაგანი რესურსი რითაც მარადისობას იმკვიდრებ და ეს შინაგანი რესურსი რითაც შენ მარადისობას იმკვიდრებ ეს ამ ქვეყანაზე არავინ რა თქმა უნდა ღმერთმა იცის მაგრამ შენ და მე ეს არ ვიცით და ამიტომ ჩვენ რაღაც პრეტენზია გქონდეს რაღაცაზე ეს არის ყოვლად დაუშვებელი ეს მე ჩვენ და ვიტვირთოთ, ანუ ჩვენი უანგარო სიყვარულიდან გამომდინარე ჩვენ მივისწრაფით უფლისაკენ. მაგრამ
ამის სანაცვლოდ მე რას მივიღებ, რომ უფალთან ახლოს ვიქნები თუ შორს ვიქნები, ეს ჩემი საქმე არ არის, იმიტომ რომ მე არ ვიცნობ საკუთარ თავს და მე არ ვიცი რის რესურსი მაგ და რა შემიძლია. წინასწარ გამზადებულიო, ამას წინასწარ გამზადებული, წინასწარ გამზადებული იმ გაგებით კი არ არის, რომ ყველაფერი წინასწარ განსაზრული, არამედ იმ გაგებით, რომ არის ჩვენში ის, რაც ჩვენ არ ვიცი და ეს აპოკალიფში არის. გახსოვთ, ყოველას მიეცება თეთრი ქვა, რომელზეც წერია მისი სახელი. ანუ ჩვენ სახელი, ანუ არსი, ჩვენ ჩვენი არსი არ ვიცი. ამიტომ ადამიანი არ უნდა ფიქრობდეს იმაზე, რომ აი მე რა მერგება იქ. ეს არასწორია და ხშირად ეს ჩანს ხოლმე პრაქტიკულად ლოცვაში. ადამიანი ლოცულობს და მერე მოდის და აი ლოცულობ მამა, ანუ ეზიარება ხშირად. ლოცულობ, ეზიარები და რაღაცა ვერაფერს ვერ გძნო, რაღაც არაფერი არ ხდება, რაღაც ვერაფერს ვერ გძნო. ჩვენი პასუხი ერთადერთია ხოლმე, რა უნდა იგზნო, რა უნდა მოხდეს. კი, ღმერთის განცდა უნდა გქონდეს, მაგრამ შენ ამ იმისთვის რომ თუ ეზიარები და იმისთვის რომ ლოცულობ, რაღაცა მოხდეს. ეს ყოლა დაუშვებელი დგო, ეს დახლობთ იგივეა. მე ვლოცულობ და აუ რა განვიცადე მადლი, რა კარგი იყო. არ შეიძლება ამის გაკეთება. არაფერი არ შეიძლება. ჩვენი ღირსებაა ის, რომ სამყაროს შემოქმედს მოუხმობთ. მორჩა, ეს არის ჩვენთვის დიდებულება. დანარჩენი ღმერთმა იცის, მივენდოთ მას. და ადამიანებს ეს პრობლემა იმიტომ აქვთ, რომ ჩვენი გონება ჯერ არ არის განწმენდილი და გასუფთავებული ისე, როგორც უნდა იყოს. აი დღევანდელ 60 ციკლში ესეთი რამ წერია, რომ სისხლმან ქრისტესმან, ებრაელთა მიმართ ეპისტოლეა ეს მე-9 თავი, რომელმან იგი სულითა საუკუნო თავითვისი შეწირა უბიწოთ ღვთისა, ანუ ქრისტემ როგორც ღვთელმთავარმა, ქრისტე ხო ღვთელმთავარია, სხვერპლი შეწირა, ღვთელი სხვერპს წირავს, ოღონ სხვერპლად შეწირა საკუთარი თავი, ანუ საკუთარი ადამიანური ბუნება. აი ზვარაკი, ანუ ქრისტე არის ზვარაკი, ხო? ანუ ზვარაკი ნიშნავს, ანუ ესე იგი შესაწირავი მსხვერპლი, ცხოველი. სიმბოლო, ძველი ზვარაკები, რომელსაც წირავდნენ ძველ აღთქმაში, სიმბოლო იყო მომავალი მესიისა და საკუთარი ადამიანური ბუნება შესწირა და შესწირა ვის, როგორც ღვთისმეტყველი ამბობენ, საეკლესიო კრები დადასტურებული, მამას, ძეს და სულიწმინდას. ანუ ყოვლადწმინდა სამება, ღმერთს წირავს ძე ღმერთი საკუთარ ადამიანურ ბუნებას, ანუ წირავს მამას, საკუთარ თავსას როგორც ღმერთს და სულიწმინდას, ანუ ყოვლადწმინდა სამებას. ეს სხვერპლი არის უსასრულო მნიშვნელობის, იმიტომ რომ ჯერ ერთი უცოდველია, უბიწოა და სხვერპლს ტკივა, როცა შეიწირება და ამ ტკივილის განმცდელი ადამიანური ბუნება კი არის, მაგრამ პერსონა, პიროვნება, სუბიექტი, ვინც ამ ტკივილს განიცდის, თავად ღმერთია. ანუ და ეს ტკივილი იყო არა ერთი ადამიანის ტკივილი, არამედ ზოგად საკაცობრიობთ, ყოველი ადამიანის ტკივილი იყო ეს. ამიტომ როცა ის ამბობს, რომ ღმერთო ჩემო, რა ისათვის დამიტევე მე, რატო დამტოვე? რა თქმა უნდა, ღმერთი ღმერთს როგორ დატოვებს, მაგრამ როგორც ადამიანმა ხორცით ღვთისაგან მიტოვებულობა განიცადა, ოღონ ეს განცდა იყო არაერთი ადამიანის ღვთისაგან მიტოვებულობა, როგორცაც ჩვენ განვისით ხოლმე და სულმოკლეობაში, დეპრესიაში, მოწყენილობაში და მწუხარებაში ვარდებით, არამედ ადამიდან დაწყებული, ადამის ტირილიდან დაწყებული, ბოლო ადამიანამდე ყველა ტკივილი გაერთიანებული, ფოკუსირებული, ამიტომ ეს იყო გაუსაზლისი ტკივილი მისი როგორც ადამიანისა. და აი ესეთი მსხვერპლი შეიწირა. რა თქმა უნდა, მას აქვს სიწმინდის გამო და აი ამ უდიდესი ტკივილის გამო მას უდიდესი გამომხსნელი ძალა აქვს. ამაზე დიდი მსხვერპლი უბრალოდ არ არსებობს. და შეწირა ეს ყველაფერი ღმერთს და ამით განწმინდნეს გონებანი თქვენი, ანუ ჩვენი შინაგანი სამყარო. აქ გონებაში იგულისხმება არა ინტელექტი, არამედ ჩვენი შინაგანი სამყარო განწმინდა ამითი მკვდართა საქმეთა, ანუ მკვდარის საქმეების მსახურებისაგან გამოგვიყვანა, მკვდართა საქმეთაგან გაგწმინდა მსახურებად ღვთისაცხოველის, ანუ ცოცხალი ღმერთის მსახურებისათვის მკვდარი საქმეებისაგან განგწმინდა ღმერთმა თავისი სისხლით და შეცვალა ჩვენი შინაგანი სამყარო, რომ ესე მკვდარი საქმეებისაგან განთავისუფლდეთ, ცოცხალ ღმერთს ვემსახუროთ. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ჩემი შინაგანი სამყაროს მეტამორფოზა ისეთი ძლიერია და გონება როგორიც
ინსტრუმენტი ღმერთთან ურთიერთობისა იმდენად განიწმინდა, ჩემი შინაგანი სამყარო, რომ მე უკვე უარს ვამბობ მკვდარ საქმებზე, ანუ ჩემს ეგოისტურ ცხოვრებაზე და ცოცხალი ღმერთის მსახური ხდები. იმისათვის, რომ მე აი ამ დიდებული სიტყვების მონაწილე ვიყო და ყველაფერია, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ. ჩვენთვის დაწერილი საინტერესო თეოლოგიური ტრაქტატი არ ტრაქტატად არ დარჩეს, არამედ ჩემი მაცოცხლებელი გახდეს და ჩემში აქტუალიზირდეს და რეალიზდეს, ამისათვის მე უნდა ვიყო თანამუშაკი ღმერთისა და თანამუშაკობა არის სწორედ ის, ასე ჩვენ შინაგან გონების მიერ ლოცვას, ანუ ისიქას უწოდებთ, იმიტომ რომ მხოლოდ ასე ხდება გათავისება იმ დიდებულების, რასაც ახლა მე ვკითხულობდი ებრაელთა მიმართ ეპისტოლედან, ის რაც ღმერთმა მოიმოქმედა, მან რომ განწმინდოს ჩემი გონება და უარი თქვა ჩემ ეგოისტურ ცხოვრების წესზე, ანუ მკვდარ საქმეებზე, რომელსაც პერსპექტივა არ აქვს და ცოცხალი ღმერთის მსახურად ვიქცე და ყველაფერი ჩემში გნეხდება, ამისათვის უნდა ვიყო თანამონაწილე, იმიტომ რომ ღმერთი ძალადობით არ მწმენდს, ეს ხო გასაგებია. მე უნდა ვიყო თანამონაწილე და თანამონაწილე ხდება ადამიანი იმით, რომ თავისი გონებით გულში მოუკლებლივ მუდამ მარადის მოუხმობს იმ სახელს, რომლის სახელის წინაშე მოდრკება ყოველი მუხლი ზეცაში, ქვეყანაზე და ქვესტნელში, ანუ განკაცებული ღმერთის სახელს, იესუს. აი ეს არის ჩვენი საკეთებელი. ოღონდ კიდევ ვიმეორებ, ამის კეთება, საჭიროა გააზრებულად, გაცნობიერებულად და არავითარ შემთხვევაში სტიქიურად და რაღაც აბსტრაქტულად და გადღაბნილად. ზუსტად უნდა ვიცოდე, რას ვაკეთებ. უნდა ვიცოდე, რომ მე ვდგავარ გზაზე, რომელიც არის ვიწრო და ეკლიანი. ვეძებ კარებს, რომელიც არის ვიწრო და ამ ვიწროობის გამო ბევრი ეძებს და ცოტა პოულობს. უნდა ვიცოდე, რომ ვდგავარ გზაზე, რომელიც ამასოფლის სულის წინააღმდეგ სვლას ნიშნავს, კომფორტი ზოლიდან გამოსვლას და მუდამ ბრძოლის მდგომარეობაში მყოფნობას. ეს არის ქრისტიანობა, მაგრამ ეს არის თითქოს სირთულე, მაგრამ ამავე დროს ეს არის სიცოცხლე. თითქოს სირთულეა, რომ გულის უბუდამ ცემს, ფილტვების უბუდამ ფართოვდება და იკუმშება და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის სიცოცხლე. სიცოცხლე მუდმივი დინამიკა, მუდმივი განვითარება, იმიტომ რომ ადამიანი არის არაფრისაგან შექმნილი, რომელიც მუდამ ვითარდება. ადამიანი არის დინამიური არსება. და ამიტომ დინამიკა, სადაც აღარ არის, ყველაფერი კვდება. ხოლო სადაც დინამიკა, იქ არის ბედნიერება და იქ არის სიხარული. სადაც ბრძოლა, იქ არის სიხარული, იმიტომ რომ ბრძოლა არის ამ შემთხვევაში იმ მდგომარეობასთან, რომელი მდგომარეობას ჩვენ უნდა შევქმნით ადამიანში, როცა ღმერთს უღალატეთ. და ამქედან გამოსვლისთან, გამოსვლისათვის ჩვენ წილ პასუხისგებლობას ვიღებთ, რომელიც, რა თქმა უნდა, მხოლოდ იმით არის, ღირებული, რომ ქრისტემ მართლა ჩვენს მაგივრად იმოღვაწევა და მოკვდა ჩვენს მაგივრად. ამიტომ კიდევ ერთხელ და დღევანდელი სახარება და სამოციქულო მიგვანიშნებს იმაზე, რომ ესე იგი მიგვანიშნებს იმაზე, თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ, რომ ვცხონდეთ, რომ ჩვენი წილი პასუხისგებლობა ავიღოთ და ჩვენი ცოდვები ნუ დაგვაბკოლებს, იმიტომ რომ დღეს ხსენებული მარიამ ეგვიპტელის მაგალითი მე ყველას გირჩევთ, ვისაც წაკითხული არ დაგაქვთ, მისი ცხოვრება წაიკითხეთ. მარიამ ეგვიპტელი, რომ ერთ-ერთი უდიდესი წმინდანია, აი იქ არის ჯვარცმული ავაზაკის ხატი თქვენს უკან და აი ქეთ ცარიელი კივოტიროა, იქ ოდესღაც როცა უფალი ინებებს, მარიამ ეგვიპტელის ხატი დაბრძანდება. ნიშნად იმისა, რომ აი ადამიანი შემოდის და ხედავს ორ წმინდანს, რომელიც, ну, აი, რა ვიცი, ძალიან მძიმე ცოდვები ქონდათ, უმძიმესი, აი, იმისიქით აღარ შეიძლება უბრალოდ. ხო და აი მიუხედავად ამისა, უდიდესი წმინდანები არიან. ეს არის ნიშანი იმისა, რომ ჩვენ ცოდვების გამო არ უნდა დავფკოლდეთ, არ უნდა შეგვეშინდეს, არამედ მხნეთ შეუდგეთ ქრისტესაკენ მიმავალ გზაზე. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.